მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17 საათზე. Მე კეთი ქაშაკაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. გრიგოლ ვაშაძის განცხადება და განმარტება ამავე განცხადებაზე. Რა ხდება ოპოზიციაში? Რასაკითხები განიხილეს მართველი გუნდის წევრებმა ეუთოს სადამკვირვებლო მისიასთან შემაჯამებელ შეხვედრაზე. Დეტალები რამდენიმე წუთში. Vin drogore, ebrzuis mola parakebebis civilizebul formas da vin ucers mkhars zaladobrevi damkhobis scenars. Grigol Vashadze kuchis natsvat mola parakebebis gzas da radikalizmis natsvat saparlamento tribunis gamoqenebas irchevs. Maleve mis archevas da sajerot gamokveqnebul tserils ganmarteba moqva. Chastoreba jer gamokveqna Nika Guaramian Facebookis pirat gverdze 10 tsutis shemdeg ki igive ganchadeba Grigol Vashadzis sotsialur kselshi gamochnda. Tavad Vashadze jerjerobit dumil sinarchunebs, rasatskhadeben opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebi da ra khdeba Grigol Vashadze. Zistau sopo beridze guertdeba pirdapir eterši. Keti, maqurebilistvis rom upro gasagebi iqos, ra xteba opozitsiur politikur velze da ara mkholod Grigol Vashadzis tavs, albat kronologias unda miuqvet dges ganvitarebuli moulenebis. Dges pirvel nakhvarshi, rogorc tken ukve tkvit, qvelastvis moulodnelat, mat choris natsionaluri mozraobis politikuri liderebistvis moulodnelat gamoqveqnda Grigol Vashadzis ganchadeba ert-ert media sashvalebashi, internet media sashvalebashi, sadats Grigol Vashadze natsionaluri mozraobis taumjdomare tserda rom opozitsiam kucha unda chanatsos ყველა დონის საკანონმდებლო ორგანოების ტრიბუნით. Სწორედ ასე ეწერა ვაშაძის განცხადებაში. Მალევე ვნახეთ ამ განცხადების განმარტება. Ოღონდ აქ საინტერესო გახლავთ ის, რომ პოლიტიკოსის ეს განმარტება ჯერ ნიკა გვარამიას, ანუ მთავარი არხის დირექტორის სოციალურ ქსელში გამოჩნდა და მხოლოდ 10 წუთის შემდეგ იგივე განცხადება ვნახეთ გრიგოლ ვაშაძის სოციალურ ქსელში. Ამ განცხადება შეიძლება ითქვას, რომ აღარაფერი ჰქონდა საერთო იმ განცხადებასთან, რომელიც გრიგოლ ვაშაძის სახელით ერთ-ერთმა მედია საშუალებამ გავრცელა. Რას ამბობენ სხვები ნაციონალურ მოძრაობაში? Პარტიაში ლიდერები ცალსახად არიან დაბნეულები დილიდან. Ყოველ შემთხვევაში ასეთი განწყობები იყო ნიკა მელიამ, რომელიც ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარეა. Გითხრა, რომ ზოგადად განცხადება, რომელიც ბუნდოვანებას და კითხვის ნიშნებს იწევს, ეს ნიშნავს, რომ ის თავიდანვე არ არის კარგი განცხადება. ის ხაზს უსვამს ასევე იმასაც, რომ ზოგადად გრიგოლ ვაშაძე საკუთარ პოზიციებს, როდესაც მედიასთან განცხადებებს აკეთებს, პრესსამსახურს უთანხმებს და შესაბამისად მისთვის უცნობია, როგორ აღმოჩნდა ნიკა გრიგოლ ვაშაძის განცხადება მე ერთ-ერთ მედია საშუალებაში, ისე რომ ამის შესახებ არაფერი არ იცოდა თავად ნაციონალური მოძრაობის პრესსამსახურმა. ნაციონალურ მოძრაობაში კი ირწმუნებიან, რომ მათი პოზიცია არის უცვლელი, რომ ისინი არაპირებენ მოლაპარაკების დაწყებას იმ დრომდე, ვიდრე არ შესრულდება მათი მთავარი მოთხოვნები, ანუ უნდა დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები და გადადგეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. Მოქალაქეთა პროტესტი უნდა გაგრძელდეს. Ამ პროტესტს სასწრაფოდ უნდა დაემატოს პოლიტიკური კომპონენტი. Სამართლიანი არჩევნების პრინციპების განხორციელების თაობაზე მოლაპარაკებების სახით, სტრატეგიული მოკავშირეების მედიაციით. Სანამ თუ მოლაპარაკებები წარმატებით არ დასრულდება, არც მეორე ტურში მონაწილეობას არ ვღებულობთ და არც პარლამენტში არ შევდივართ. Ერთხელ და სამუდამოდ ყველა უნდა დავიძაბოთ, რომ მომავალში ქუჩის პროტესტმა ნორმალური პროცესი არ ჩაანაცვლოს არჩევნების გაყალბების გამო. Ქვეყნის განვითარების უმნიშვნელოვან ეტაპზე ვართ. Ნებისმიერი განცხადების გავრცელების თუ გაკეთების დროს უნდა ვიყოთ მაქსიმალურად უთხილად და ყურადღებით, ხო? Ახლა თავისთავად, როდესაც განცხადება კეთდება და ასთა სხვადასხვაობას იწვევს, ან უბრალოდ სხვადასხვანაირად კითხულობს კითხველი, ან ისმენს ამას მსმენელი, ეს უკვე არ არის საუკეთესო განცხადება. Მთავარი, რაც აქვს ფართო საზოგადოებას გაცხადებული, ეს არის ის მოთხოვნები, რომელიც გაცხადა რუსთაველის გამზირზე. Იქ, სადაც უნიკალური ერთობა არის სახეზე. Ძალიან სამწუხაროა და გაუგებარი არის, მით უფრო, როდესაც არსებობს პარტიაში პრესსამსახური და არასოდეს ბატონ გრიგოლს არანაირი განცხადება არ გაუცელებია პრესსამსახურის გვერდის ავლით. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მან ეს გააკეთა. Ძალიან სამწუხაროა, ადამიანურადაც გული დამწყვიტა. Ეთყობა ყველას ვერ გაგვიგია რა გამოწვევაა ქვეყანაში. ეს იქნება ფაქტობრივი კაპიტულაცია ნებისმიერი ადამიანისგან, რომელიც ამას გააკეთებს და მას შეუძლია პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის პარტიაში შევიდეს. რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძის განცხადებას, მან განმეორებით განცხადება გააავრცელა და გააკეთა. Მე მგონი, ყველა კითხვაზე პასუხი არის გაცემული. ბრძოლა გრძელდება, მათ შორის ბატონმა გრიგოლმაც გააკეთა შესაბამისი განმარტებები, რომ ამ პარლამენტში შესვლას არ ვაპირებთ არავინ. სრულიად ვიზიარებ პათოს ამ განცხადების
ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე აწარმო მოლაპარაკებები, რათა გაინიმუხტოს სიტუაცია და ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც გააჩნია ოპოზიციას, ეს დიალოგის პროცესში იქნება მიღწეული. Ეს არის პრინციპული, აქედან გამომდინარე ხაზე მინდა გაუსვა იმას, რომ განცხადების პათოს აბსოლუტურად ვიზიარებ. Ეს არის ძალიან დროული მოწოდება. Imisatvis ro mohtes diversifikatsia kherkhebis da shesazleblobebis kuchas tavisi adgili aks diplomatias tavisi adgili deputatsias parlamentshi tavisi adgili is qvela partiis gadasatsqveti ikneba pirovnulat vin sad da saidan daiqebs bzolas biznes misaghtsevat nishnolovania zalyan qvela im shesazleblobis gamoqeneba rats mas khelt akt ro miaghtsios mizas. Როგორც მოისმინეთ განცხადებებიდან, ნაციონალური მოძრაობა, რადგან საარჩევნო ბლოკია, საინტერესო იყო იმ პოლიტიკოსების პოზიციაც, რომელიც ამ ბლოკში შედიან და მაგალითად პაატა დავითაია მამუკა გამყრელძემ ხარს უჭერენ გრიგოლ ვაშაძის განცხადების პირველ ნაწილს, ანუ პირველი განცხადების შინაარს, რომ თავი არის მოლაპარაკებები და რომ პროცესები უნდა განიმუხტოს ასე. Რაც შეხება მიხელ სააკაშვილს, მიხელ სააკაშვილი იზიარებს მხოლოდ გრიგოლ ვაშაძის განცხადების მეორე განცხადებას, ანუ პათოს განცხადების იმ განცხადება, სადაც მთავარი აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ პროცესები უნდა დარჩეს ქუჩაში. Რას ამბობენ სხვები ოპოზიციიდან? ცალსახად არა მხოლოდ საკუთარი პარტია, არამედ ოპოზიციური სპექტრი მთლიანად დააბნია გრიგოლ ვაშაძის დილის განცხადებამ. Ახლა კი ოპოზიცია ამბობს იმას, რომ თუ მეორე განცხადებაში საკუთარ პოზიციებში გრიგოლ ვაშაძე არის მყარი, ეს უკვე არის კარგი, რადგან ისინი ამბობენ, რომ თანხვედრაში მოდის ოპოზიციის გადაწყვეტილებასთან. Კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ამ განცხადებების პარალელურად ჩვენ ნახეთ, რომ ევროპული საქართველოს ოფისში გაიმართა შეხვედრა, რომელსაც ესწრებოდა მხოლოდ გირჩი, ლელო და სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი. Არა მხოლოდ შეხვედრა იყო ეს, არამედ ამოთხმა პარტიამ სხვებისგან დამოუკიდებლად ერთობლივი განცხადება შეიმუშავა, რომელიც სამი პუნქტისგან შედგება, სადაც მთავარი არის ის, რომ ქუჩის პროტესტი უნდა იყოს სალსახად მშვიდობიანი და ვინც რადიკალიზაცია შეეცდება, ეს ოთხი პარტია ამ სხვა ასეთ ადამიანებს გაემიჯნება. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს განცხადება შეიმუშავეს მათ და ახლა გააცნობენ სხვებსაც, რომლებიც ამ წუთებში შეკრებილები არიან უკვე ლელოს ოფისში. ოთხმა პარტიამ ამ ეტაპზე ჩვენ შევჯერდით განცხადების ირგვლივ, რომელიც პირდაპირ ამბობს იმის თაობაზე, რომ დღევანდელი არჩევნების შემოთავაზებული ცესკოს შედეგები არის ჩვენთვის პრაქტიკულად გაყალბებული შედეგები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაპირებთ იგივე კურსი გავაგრძელოთ, რაც გულისხმობს, რომ ამ შედეგების საფუძველზე ჩვენ არ ვაპირებთ პარლამენტში შესვლას და ვითხოვთ ახალ არჩევნებს, ახალი არჩევნების დანიშნვას მზადვართ ამას დაკავშირებით დიალოგზე. ამ განცხადების შემუშავება ხორციელდებოდა დამოუკიდებლად გრიგოლ ვაშაძის განცხადებისგან. შეგვიფასეთ გრიგოლ ვაშაძის განცხადებები. Პირველ გამორჩეულ განცხადებს შეფასება მე ძალიან მიჭირს. მე არ მინდა შევაფასო გრიგოლ ვაშაძის განცხადებები. ჩვენთვის თავარია ახლა ქვეყანაში არსებული კრიზისიდან გამოსავლის ძებნა. ვაშაძის პირველი განცხადება ნამდვილად დამაბნეველი იყო არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ მისივე პარტიის წევრებისთვის. გაუკავშირდით, კითხეთ, გაიგეთ მისგან რას გულისხმობდა, ანუ ოპოზიცია. Არა, მე ჩვენ ქართულის კითხვა ვიცით, ანუ ჩვენ წავიკითხეთ განცხადება, გავიგეთ განცხადება და ამ განცხადების შესახებ ჩვენი პოზიცია გვქონდა. მეორე განცხადება იყო ზუსტად ის უკან დახევა, გაუგებრობა, ჩემი აზრით. პირველი განცხადება იყო არეული მესიჯებით და შემდეგი განცხადება იყო პირველი განცხადების გამოსწორების ცდილობა. გრიგოლ ვაშაძე გამოცდილი პოლიტიკოსია და არეულ მესიჯებს ხსნით რამით მისი მხრიდან? მე ისეთ რა არის, კრიზისურ სიტუაციაში ყველა პარტია საკმაოდ დაძაბულია და მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ გრიგოლ ვაშაძის პარტიაში ან ნაციონალურ მოძრაობაშიც იყოს დისკომუნიკაცია მის წევრებს შორის. Თუ ეს პოზიცია მყარია და საბოლოოა, კარგია, იმიტომ ეს პრინციპული საკითხია. და ევროპული საქართველოსთვის და ასევე იმ პოლიტიკური პარტიების ვინც აქვეყნიან, აბსოლუტურად ნათელია, რომ ამ საკითხში, ისევე როგორც დანარჩენ ორ საკითხში, ჩვენ ამქონდა ძალიან მყარი პოზიცია და არანაირ რყევებს არ მქონდეს ადგილი, არა ჩვენი პარტიული ინტერესის გამო, არამედ იმის გამო, რომ ყველაფერი დანარჩენი ჩვენ ქვეყანას უქმნის საფრთხეს. Ვინ უწერს და ვინ უცვლის გამოცდილ პოლიტიკოს განცხადებებს და რას აპირებს ოპოზიცია რჩება ქუჩაში თუ მიდის მოლაპარაკების მაგიდასთან? ამას თავარ გამოშვებაში მოგიყვებით. Მადლობა სოფო, პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. Ვიდრე დამატებითი განმარტებები გამოქვეყნდებოდა გრიგოლ ვაშაძემ, განცხადება გაავრცელა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ყველა პოლიტიკურ პარტიას მიმართა. ვაშაძის პირველ განცხადებაში ნათქვამია, რომ ქუჩა საკანონმდებლო ორგანოს ტრიბუნით უნდა ჩანაცვლდეს და პროცესი მოლაპარაკების მაგიდასთან გადავიდეს.
მიმართავ ყველა პოლიტიკურ პარტიას. Სასწრაფოდ გადავიდანოთ პროცესი მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩავანაცვლოთ ქუჩა ყველა დონის საკანონმდებლო ორგანოების ტრიბუნით და ყველა ძალას მოუხმოთ სახელმწიფოს ღრმა კრიზისიდან გამოსაყვანად. Ამისთვის კი აუცილებლად მიმაჩნია, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად ბოლომდე მივიყვანოთ სადაუბნების დათვლისა და სასამართლოების მიერ ოპოზიციის საჩივრების განხილვის პროცესი, რაც მოგვცემს საშუალებას დავასრულოთ ეს პოლიტიკური კრიზისი ოპოზიციის წარმომადგენების სამართლიანი გამარჯვებით და პარლამენტში უმრავლესობით მოპოვებით. ცესკოს თავმჯდომარე უნდა გადადგეს. Მომავალ პარლამენტში კი უნდა შეიქმნას საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის დარღვევებს მიმდინარე არჩევნებში, გამოავლენს პასუხისმგებელ პირებს და უზრუნველყოფს ისეთი საარჩევნო სისტემისა და გარემოს შექმნას, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ გამორიცხავს გაყალბებებს და ამომრჩეველთა ხმების მითვისების შესაძლებლობას. არავის არც ხელისუფლებას, არც ოპოზიციას, მიუხედავად ოპოზიციის დასაბუთებული არგუმენტებისა და პროტესტისა, არ აქვს უფლება შეეგუოს უმართავი პროცესების განვითარებას. Ნაციონალური მოძრაობის წევრები ნანუკა ჟორჟოლიანი და ხატია დეკანოიძე გრიგოლ ვაშაძის ამ განცხადებას სოციალურ ქსელში ეხმაურებიან. მათი თქმით, ვაშაძის ეს პოზიცია პარტიის ლიდერებთან და პოლიტსაბჭოსთან შეთანხმებული არ იყო. Რა ძალზეც სახიფათო, ახლა გაიგეთ, რომ კორონაა, ანუ ბიზნეს შედეგები სწორია, თუ არსებობენ ადამიანები, რომელთა მოტივაციაც მხოლოდ თბილი სავარძელია, თურმე არიან, თუ ეს განცხადება მართალი აღმოჩნდება და ეს ადამიანი პარტიის თავმჯდომარედ დარჩება, მიმიფურთხებია ამ პარტიისთვის. Grigol Vashatsis განცხადება არ იყო პარტიის ლიდერებთან და პოლიტსაბჭოსთან შეთანხმებული პოზიცია. Სამწუხაროა, რომ პარტიის თავმჯდომარე განხილვის გარეშე მსგავს განცხადებას აკეთებს. Ჩვენ მოლაპარაკების წინააღმდეგი არ ვართ მხოლოდ პირობებით, რომელიც არის გაზიარებული სრულიად ოპოზიციური სპექტრის მიერ. ოფიციალური პარტიის განცხადება გაკეთდება ცალკე. Მართველი გუნდი კი დიალოგისთვის მზად არის პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ოპოზიციამ არჩევნების შედეგი უნდა აღიაროს და ულტიმატუმის ენით საუბარი დაასრულოს. ნებისმიერი შემდეგი თანამშრომლობის წინაპირობა არის, რომ ყველამ პატივის წეს არჩევნების შედეგებს. Ამის შემდეგ დავსხდეთ, ვისაუბროთ, ვითანამშრომლოთ, მოვილაპარაკოთ, თუ როგორ უპასუხოთ ეკონომიკურ გამოწვევებს, როგორ უპასუხოთ სოციალურ საკითხებს, როგორ გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და როგორ მოვახდინოთ უფრო სწრაფი ინტეგრაცია ევროკავშირში. Ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ ამ მნიშვნელოვან საკითხზე თანამშრომლობის და მოლაპარაკების და დისკუსიისთვის ყველა იმ პოლიტიკურ ძალასთან, ვისაც სურს პარლამენტში ნორმალური პოლიტიკური პროცესით თანამშრომლობა, ვისაც სურს 2 მილიონამდე ჩვენმა თანამოქალაქემ. Ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ამ დესტრუქციულ ნაწილს უთხრა, რომ ჩვენ გსურს მხოლოდ საარჩევნო ყუთით მივიღოთ ამ ქვეყანაში გადაწყვეტილებები. საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით ვერც სააკაშვილი, ვერც მელია, ვერც ერთი სხვა ცხელთავიანი ლიდერი ვერანაირ გადაწყვეტილებას ამ ქვეყანაში ვერ მიიღებს. ყველა საერთაშორისო პარტნიორი მოუწოდებს პოლიტიკურ პარტიებს დიალოგისკენ, კონსულტაციებისკენ. მათი პასუხი არის ულტიმატუმი. ბუნებრივია, ისინი მკაცრ პასუხს მიიღებენ ასეთ ულტიმატუმებზე ყველასგან, მათ შორის ქართული საზოგადოებისგან და ასევე საერთაშორისო პარტნიორებისგან. ბუნებრივია, მათ არ აქვთ არავითარი უფლება საზოგადოებას და საერთაშორისო პარტნიორებს ელაბარაკონ ულტიმატუმის ენით. ამას მათ ბუნებრივია არავინ არ გაუტარებს. მათ ძალიან კარგად იციან საკუთარ არჩევნების, ასე ვთქვათ, მონაცემები და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს ქმნის ძალიან კარგ ნიადაგს იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მათ მიიღონ გადაწყვეტილება პარლამენტში შემოსვლასთან. მაგალითად, ნაცმოძრაობაში არიან ადამიანები, რომლებსაც თითოეულს რამდენიმე მილიონი აქვს დახარჯული ამ არჩევნებში და მათ პირდაპირ ინტერესებშია პარლამენტში შემოსვლა. არის უამრავი განსხვავებული ინტერესი, რომელიც ფულის ხარჯვასთანაც არის დაკავშირებული, რეალობის აღქმასთანაც არის დაკავშირებული და ასე შემდეგ. არის სხვადასხვა ინტერესები, რაც საბოლოო ჯამში ამ ადამიანებს უბიძგებს იქითკენ, რომ შემოვიდნენ პარლამენტში. ჩვენ ღიავართ ყველანაირ დიალოგს, მით უმეტეს, ოდესაც ეხლა ამ გასაჩივრების და გადატრულების შედეგად დაიდო ყველა უკვე ციფრი და ეს ციფრი აჩვენებს, რომ ყველანაირი პრეტენზია, რომელიც არსებობდა არჩევნებთან დაკავშირებით, იყო ცრუ. Პოლიტიკურ პარტიებს შორის დიალოგის მნიშვნელობაზე საქართველოში გერმანიის ელჩმაც ისაუბრა. ჰუბერტ ქნირში აცხადებს, რომ საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაზე პასუხისმგებლობა ყველა პოლიტიკურ ძალას ეკისრება.
Politicul Madadza Bulubam s-a cartulat sa parlamentul arceunebis pirueli turișemdec, Germania și Zgamuițuia Cuheli. Amitom Moharul Ivarom, Ahla Uriuem Haris Amhuani Politicosebi, Partii Epsioris Dialogis Inițiativ Gamudian. S-a cartulat Democratul Liganul Tarebam, Nișnulovani Amtliani Regionistuis. Amis pasuhis prebluba, oela politicul Motamașesaus, Cuen Hovelm Hruhelseuț opt matșoris dialogs. Am წუთებში კი პარტია ქართული ოცნების ოფისში ბრიფინგი იწყება. შალვა პაპუაშვილი აკეთებს განცხადებას. ქართული ოცნების ოფისს ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით. Თქვენთვის ცნობილია, რომ დღეს ჩვენ შეხვედრა ქონდა ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებთან. Sua საკითხებთან ერთად ჩვენ განვიხილეთ ის სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, რომლითაც ხშირად ხდება ხოლმე ბოლო პერიოდში მანიპულირება, იმისთვის რომ დაზაფრონ საზოგადოება და შეცდომაში შეიყვანონ ისინი. Ჩვენთვის სასიამოვნო იყო იმის მოსმენა, რომ ეუთო ოდირის მისია თავადაც აკვირდება აი ამ ციფრებს, თავადაც სწავლობს და შესაბამისად ამ მხრივ ჩვენ ურთიერთ ერთმანეთს გაუზიარეთ ის მონაცემები, რომლებიც ჩვენ ქონდა და რომლებიც ერთმანეთს ემთხვევა. Აღსანიშნავია, რომ როგორც წინა საარჩევნო პროცესში, ისე არჩევნების შემდეგაც ჩვენი გუნდი აქტიურად ცდილობს, რომ ქონდეს კომუნიკაცია საზოგადოებასთან, რათა თავიდან ავიცილოს დეზინფორმაცია ჩვენი საზოგადოების და ამის შედეგია სწორედ ის, რომ მხარდაჭერა ასეთ დეზინფორმაციის საფუძველზე ჩვენ ოპონენტებს არ აქვთ. Დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ხუთი ასეთი ინფორმაცია, რომელიც ძირითადად არის ხოლმე როგორც მედიის ისე სოციალური ქსელის საშუალებით გავრცელებული და ცდილობენ ამ მონაცემზე დაყრდნობით გამოიწვიონ უკმაყოფილება საზოგადოებაში. Პირველი და ამას ყველაფერს ნახავთ ასევე პრეზენტაციის დროს. Პირველი შეეხება არჩევნების შედეგების პირველადი შედეგების გამოცხადების დროს. Ჩვენ მოვისმინეთ რამდენჯერ მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პირველადი შედეგების გამოქვეყნება ძალიან გვიან მოახდინა, იცით რომ ღამე 3 საათი იყო დაახლოებით, როცა მოხდა გამოცხადება და ეს ხდება ამის ასე ვთქვათ გავრცელება ამ ინფორმაციის თითქოს და ეს იყო დაგვიანებული გამოცხადება. Არადა რომ შევხედოთ ჩვენ სტატისტიკას ბოლო არჩევნების 2012 წლიდან მოყოლებული, ვნახავთ რომ ეს არის ჩვეულებრივი ასე ვთქვათ საშუალო გამოცხადების დრო, როდესაც არის 8 საათი, 6 საათი, 5 საათი, ბოლოს 2017 წელს იყო 7 საათი დასჭირდა ცესკოს, რომ გამოეცხადება პირველი შედეგები, ისევე როგორც ახლა 2020 წელს დასჭირდა 7 საათი პირველადი შედეგების გამოსაცხადებლად. Ამას სხვადასხვა მიზეზები აქვს, ობიექტური მიზეზები, მათ შორის რაც შეეხება ვთქვათ წლევანდელ არჩევნებს, ვიცით რომ იყო 50 სუბიექტი, ვინც იღებდა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას, ტარდებოდა 5 მერის შუალედური არჩევნები და ასევე ტარდებოდა აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები, რაც იწოდა იმას, რომ აი ბიულეტენების დიდ რაოდენობას და შესაბამისად დროს იმისთვის, რომ პირველადი გარკვეული შედეგები ყოფილიყო. Ანუ ეს პირველი მომენტი არანაირი დაგვიანება ცესკოს მხრიდან არ ყოფილა. Მეორე სტატისტიკური მონაცემები, რომელთაც ასევე ხშირად ხდება მანიპულირება დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე რამდენჯერმე განაცხადეთ ამასთან დაკავშირებით, მათ შორის ცესკოსაც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით გაცხადება თითქოს და ბევრი არის ბათილი ბიულეტენების რაოდენობა. Თქვენ აქ ხედავთ სტატისტიკას 2008 წლიდან მოყოლებული საპარლამენტო და თვითმმართველობის არჩევნების, სადაც ნახავთ, რომ ბათილი ბიულეტენების რაოდენობა მერყეობს 3-დან 4%-ამდე, მათ შორის 5%-ის კი ყოფილა 4.9 მაგალითად 2017-ში, 4.8 2014-ში. Წელს 2020 წელს პროპორციულ არჩევნებს რო შევხედოთ, არის 3.4% ბიულეტენების არის ბათილი, რასაც ხედავთ რომ არის ჯდება სწორედ იმ საშუალო სტატისტიკურ მონაცემებში, რომელიც ზოგადად ახასიათებს. Ზოგადად რომ გავერკვეთ, რას ნიშნავს ეს ბათილი ბიულეტენი, არის შესაძლოა შემთხვევები, როდესაც არასწორად არის შემოხაზული, ბევრი იყო შემთხვევა, როდესაც ცარიელი ბიულეტენი იყო. ამიტომ ასეთი ბიულეტენების გაბათილება ხდება და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა არჩევნების დროს. Აქ წარმოდგენილი არის პროპორციული არჩევნების სტატისტიკა, თუმცა მაჟორიტარული არჩევნებში დაახლოებით ისეთივე სიტუაცია არის, 2020 წელს იყო 4.1% ბათილი და რომ შეხედოთ საერთო სტატისტიკას, უკვე დაჯამებულს პროპორციულს და მაჟორიტარულს ნახავთ, რომ 3.7% არის ბათილი ბიულეტენების, რაც შეესაბამება წინა წლების სტატისტიკას. Ანუ ესეც მეორე ტყუილი, რომელიც სამწუხაროდ დღემდე ვრცელდება მათ შორის მედიით და სოციალური ქსელით და მოუწოდებ ყველას რომ ამას დაკურვებით მოეპოვოს. Მესამე ინფორმაცია, რომელიც ასევე ვრცელდება, შესწორების ოქმები, რომ
arbat beuri șestore bisocmi aris, titkos da orieta socials, acat rom și ochedot statisticas, vnahaut rom, imis da mihedit, ramdenat complexuri aris, arcev nebi, akinan gaum dinari aris, quat schoada schoada audenuba șestore bisocmi, imis da mihedit, rom, cel si cu ata sa samoza tertmeti șestore bisocmi, ta aseti ura audenuba titkmi, zic orieta chidmeta, titmartologis arcev nebis dros. Oriatas tekusmetzel sa parlamentul arcevnebizos martalia iqo upro naklebi 624 shestorebis sokmi magram kide vertkhel unda gavitvalisinot ro mashin 2016 tsels iqo 23 registrebuli subyekti tsels qavda 50 partia romelis igebda monatsileobas konda aseve aqaris umaglesi sabchos arcevnebi konda aseve paralelulat shualeduri arcevnebi თვითმართველობის დონეზე, ამიტომ ესეც არის ახსნადი, მათ შორის ამას ემატება COVID-ის მდგომარეობა, ჩვენ ვიცით მოვისმინეთ CESCO-დან რომ რამდენიმე დღით ადრე მოუწიათ კომისიის წევრების შეცვლა, ჩანაცვლება, ვინაიდან ზოგს დაუდგინა COVID-ი, ან ზოგი მოხვდა იზოლაციაში, მათ შორის პარტიებმა 600-მდე წევრი კომისიაში ჩაანაცვლეს და ამანაც გამოიწვია გარკვეული ხარვეზები და შესაბამისად შეცვლების საშუალება. Ანუ ეს მესამე ყალბი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება ხოლმე, რაც შეეხება ჭარბ შესწორების ოქმებს. Აქაც ჩვეულებრივი სტატისტიკაა და არაფერი განსაკუთრებული წელს არ მომხდარა. Მეოთხე და ნუ საზოგადოებისთვის ახლა უკვე უფრო ყველაზე მეტად ცნობილი საკითხი დისბალანსი ოქმებში, ანუ როდესაც ბიულეტენების რაოდენობა და ვთქვათ ხელმოწერები ერთმანეთს არ ემთხვევა. Აქაც ვრცელდება ინფორმაცია და შემდეგ უკვე ამ სტატისტიკას დაყნობით ხდება მანიპულირება ციფრებით, თითქოს იყო კარუსელი ან იყო ჩაყრა. Აქაც რომ შევხედოთ, რასთან გვაქვს საქმე. Საერთო ჯამში ჩვენ დღესდღეობით გვაქვს დაახლოებით 966 ოქმი, რომელშიც იყო დისბალანსი და ესეც ჯდება საერთო სტატისტიკაში, რომ შეხედოთ 2016 წლის არჩევნებს, 2012 წლის არჩევნებს, მაშინაც დაახლოებით 900 ოქმი იყო, რომელშიც ბალანსი არ იყო ბოლომდე დაცული. Ესეც რამდენჯერმე უკვე ახსნილი იქნა მათ შორის CESCO-ს მიერ, ეს არის ჩვეულებრივი ტექნიკური წუნი, ასე ვთქვათ, რომელიც ახლავს ხოლმე არჩევნებს და მნიშვნელოვანია, რომ შევხედოთ, რასთან გვაქვს საუბარი. Magalitat, როცა ვსაუბროთ ბიულეტენების ნაკლებობაზე. 941 ოქმში არის ასეთი დისბალანსი და აქედან 805 შემთხვევაში, 805 ოქმში 5-ზე ნაკლებ ბიულეტენზე გვაქვს საუბარი. Ანუ ეს არის მიზერული რაოდენობა ბიულეტენების, რომლებიც ნაკლებობის შემთხვევაში, თქვა, ხდება როგორც წესი იმის გამო, რომ ამომრჩეველი მივიდა და ბიულეტენი კი აიღო, მაგრამ არ ჩააგდო ეს ყუთში და გაიტანა. Ra mizezit sa unokono da. Magram es tehnikuri tsuni qovoltvis akhlavs archevnes da vkhedavt ro saerto jamshi naklebobis kutkhit aris 3323 biuleteni disbalansit. Rat shekheba metobas akhvedavt ro 25 okmshi aris aseti disbalansi, saidanats 24 shemtkhovashi 5-ze naklebi khma ari 1-2 khmis shemtkhova aris da akat dajamebulat 50 biuletenze gvaqs saubari. Anu jamshi ასე ვთქვათ, არა დაბალანსებული ან დაუბალანსებელი ხმები, ასე თუ დავარქმევთ ამას, სულ არის 3373, რაც წარმოადგენს 0.17%-ს ნამდვილი ხმებიდან. Ანუ ეს არის ის სტატისტიკური ცნობილების ფარგლებში, იმ სტატისტიკური ცნობილების ფარგლებში, რომელიც ზოგადად ახასიათებს არჩენებს და აქაც წინა არჩევნებსაც რომ შევარდავთ, კიდე ერთხელ დისბალანსი იქაც დაახლოებით 900-900-ზე მეტ ოქში ხდებოდა. Magalitvis sakhit shemilia gachvenot ert-erti okmi, sadats rom daakvirdet, martivat chans, ratom aris mokhtari es shetsnoma, 357 amomrcheveli aris registrirebuli am ubanshi და ვხედავთ, რომ უბანზე ოქმის შედგენის დროს ავტომატურად გადმოიტანეს ეს ციფრი მისულ ამორჩეველების რიცხვში, 357-ში. Და აქედან გამომდინარე დაჯდა მაგალითად ამ უბანზე 202 ხმა იყო დისბალანსი, ანუ ნაკლებობა ამ შემთხვევაში და შემდეგ შესწორების ოქმით ეს ყველაფერი გამოსწორდა. Სამწუხაროდ ეს შესწორების ოქმები ძალიან ხშირად არ არის ხოლმე ატვირთული და ამასაც გთხოვთ მიაქციოთ ყველა მყურადღებას, ვინც დაინტერესებული ხართ ამ საკითხით, რომ ნახოთ შესწორების ოქმები ამ საკითხებთან დაკავშირებით. Და მეხუთე შემთხვევა შეეხება საჩივრებს, თითქოს ბევრი საჩივარი უპრეცედენტოდ ბევრი საჩივარი დაიწერა ამ შემთხვევაში. Აქაც სტატისტიკა პირიქით მეტყველებს, რომ შევხედოთ, შევადაროთ ერთმანეთს 2016 და 2020 წლის არჩევნები, ვნახავთ, რომ მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ
დაწერილი საჭიროების ოდენობა შემცირებული არის 71 ერთეულით. Ანუ უფრო ნაკლები საჭიროები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, დაწერილი სამაგიეროდ პარტიებს აქვთ 800-მდე, ანუ 729 საჭიროებით მეტი დაწერილი. Amavi do șegaxenept, umete sobe sarcelis, ardai sarcelis, ardai cera, arcevenebis, mimdinarebis periodi, aramid morcha, okmebis shedga, da ce învicito, avela muacera heli. Tertmet iatas hutasi opoziției salomat geneli aris saubno comisia și tertmet iatas hutasi mem muacera heli, avela ox, opoziția muacera, avela samiatas rva, sormuza, șvid, ox, msheli, tertmet iatas hutasma adamierma muacera heli. Tu chiar vin mesaubros, manipulația ze. Mașin ჯერ პირველ რიგში ჩვენმა ოპონენტებმა დაასახელონ ის 11500 მათი წარმომადგენელი, რომელიც ამ მანიპულაციაში იღებდა მონაწილეობას. სინამდვილეში საქმე გვაქვს სულ სხვა რამესთან, ხედავთ რომ სტატისტიკურად მათ შორის დიდი განსხვავება არ არის, თქვათ იგივე რომ ვივარაუდოთ ან შევხედოთ უფრო ნეიტრალური დამკვირვებლების პოზიციიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, ხედავთ რომ ეს არის სტაბილური სტატისტიკა საჭიროების და პირიქით შემცირებული არის საჭიროების ოდენობა. Რაც შეეხება შედეგებს, აქაც სტატისტიკა რომ შევხედოთ 25% შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილი საჭიროებისა დაკმაყოფილ და ასევე იცით რომ დიდი იყო რაოდენობა საჭიროებისა რომელიც პროცედურული დარღვევებით იყო წარმოდგენილი და ამის გამო განუხილველი დარჩა, თუმცა ასევე იცით რომ რამდენიმე უბანი მიუხედავად ამისა საოლქო კომისიამ საკუთარი ინიციატივით გადათვალა მიუხედავად იმისა რომ საჭიროა იყო წარმოდგენილი დარღვევებით. Რაც შეეხება ამ გამოსწორების საკითხებს, მათ შორის დისბალანსის, ჩვენ მქონდა საუბარი რომ იყო ბევრი ოქვი, სადაც ჩვენ და საზიანოთ იყო ეს დისბალანსი. Ერთ-ერთი წარმოდგენილი აქ არის ბატონი კახი კახიშვილის შემთხვევაში, როდესაც მითითებული იყო 8 და სინამდვილეში უნდა ყოფილიყო 458 ხმა მის სასარგებლოდ. Სულ გვაქვს ასეთი 35 ოქმი, რომელიც ქართული ოცნების საზიანოთ იყო შედგენილი. Ეხლა აქ კითხვა ისმის, ან ჩვენი წარმომადგენლები იყვნენ და ოპოზიცია გარიგებული თუ რა ხდებოდა. სინამდვილეში როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, ეს არის ჩვეულებრივი წუნი, რომელიც ახასიათებს ასეთ ფართომასშტაბიან ღონისძიებას, როგორიც არის არჩევნები. 1.926.000 ადამიანი მონაწილეობას იღებდა, იყო რამდენიმე პარალელური ბიულეტენი, რომელსაც დათვლა ჭირდებოდა და სამწუხაროდ ესეთი წუნი ხდება. მთავარი არის და მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არსებობს ამ წუნის გამოსწორების შესაძლებლობა სამართლებრივ მათ შორის, როგორც შესწორების ოქმებით, ასევე რა თქმა უნდა გასაჩივრებით და სწორედ ამის შედეგს ხედავდით ჩვენ ეს დღეები. Დღეს სააპელაციო განხილვები თუ არ ვწდები კიდე მიმდინარეობს, მაგრამ დღეის მდგომარეობით 39 უბანი უკვე გადაითვალეთ. Ანუ საოლქო კომისიებმა გადაითვალეს 1% ყველა უბნისა, რომელიც ეხებოდა დაახლოებით 24500 ხმას, ანუ ამ მომრჩევლების 1.2% ხელახლა გადაცვლა მოხდა, რაც არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს საარჩევნო ისტორიაში და ამ შედეგებმა თქვენ უკვე რამდენჯერ მოისმინეთ, რომ გვანახა საბოლოო ჯამში, რომ ძირითად შემთხვევაში საერთოდ არაფერი ცვლილება არ მოხდა. Და რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მოხდა ხმების, ასე ვთქვათ, კორექტირება სხვადასხვა პარტიის სასარგებლოდ ან საზიანოდ. Მათ შორის ჩვენ შემთხვევაშიც იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ჩვენ სასარგებლოდ იყო, მაგალითად ბათუმში, თბილისში იყო შემთხვევა, როდესაც დაგვემატა ხმები, იყო რაღაც შემთხვევები, როდესაც დაგვაკლა ხმები, იყო შემთხვევა საბურთალოზე, მაგალითად 73 უბანზე, რომელიც დღეს ნახსენები ითქვა, რომ ევროპულ საქართველოს 35 ხმა ქონდა დაკლებული, ეწერა 0, სინამდვილეში ქონდა 35, თუმცა იქვე არ ითქვა ის 35 ვიზე იყო მიწერილი და მიწერილი იყო ალეკო ელისაშვილის პარტიაზე. Ამიტომ ყველას მოუწოდებ, როდესაც საუბრობთ ასეთ საკითხებზე, სიმართლე ვთქვათ ბოლომდე, იმისთვის რომ საზოგადოებამ არ შეიყვანოთ შეცდომებში. Ანუ რაც შეეხება გადათვლებსაც, ამ კუთხით გვაქვს კარგი სიტუაცია, რომ აჩვენა ამ გადათვლებმა და დასტურა საბოლოო ჯამში, რომ საქმე მქონდა რიგ შემთხვევაში მხოლოდ ტექნიკურ წუნთან, რაიმე მანიპულაციაზე აქ საუბარი არის ზედმეტი. Და ჩვენი ეს მონაცემები, მათ შორის ემთხვევა ჩვენი საერთაშორისო დამკვირვებლების და პარტნიორების შეხედულებებსაც და ვხედავთ ბოლო პერიოდში მათ განცხადებებს და მოწოდებებს. და ერთი საკითხი კიდე დამჩა, რაც შეეხება პარალელურ დათვას. ესეც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. Ჩვენ რამდენიმე წინა ბრიფინგზე გაცხადებული იყო, რომ პარალელურ დათვლა თითქმის ზუსტი იყო ცესკოს მონაცემებთან. Ორ პარტიის გამონაკლისი იყო მხოლოდ ორი პარტია. ქართული ოცნება სადღაც დაახლოებით 2.5%-ის ცდომილება არის ცესკოს მონაცემებთან და ნაციონალური მოძრაობა სადღაც ცდომილება დაახლოებით 0.8%-ია.
ჩვენ ამ ბრიფინგზე გახსოვთ, რომ მიმართეთ სამართლიან არჩევნებს, რომ წარმოედგინათ ის უბნები, რომლებზეც მათ მოახდინეს პარალელური დათვლა, რათა გადაემოწმებინა ჩვენ, მათ შორის ცესკოსაც, ეს მონაცემები. სამწუხაროდ ეს მონაცემები დღემდე არ მიგვიღია და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, რომ წარმოგვიდგინონ. ჩვენ როგორც გავარკვიეთ პარალელური დათვლის იმ მეთოდოლოგიაში, რომელსაც იყენებს სამართლიანი არჩევნები, ხდება ბათილი ხმების მითვლაც. ანუ არა ბათილი ხმების გამოკლებით ხდება და მხოლოდ ნამდვილი ხმებიდან პროცენტის დათვლა, არამედ ბათილი ხმების ჩათვლითაც. Da, სწორედაც რომ ავიღეთ ეს 3.5 მეათედი ბათილი ხმები, რომელიც თავად ისვეც აქვს მოცემული და კორექტირება შევიტანით მათ ფორმულაში, ნახავთ ბოლო სვეტში, რომ მონაცემები პრინციპში ერთ-ერთი ემთხვევა უკვე ცესკოს მონაცემებს. Ანუ პარალელური დათვლებით თუ კი ამ კორექტირება შევიტანთ და ბათილ ხმებს გამოვაკლებთ საერთო რაოდენობას, ნახავთ, რომ პარალელური დათვლის მონაცემები თითქმის ერთ-ერთი ემთხვევა ცესკოს მონაცემებს. Ანუ ესეც კიდე ერთი ფაქტი და დასტური იმის, რომ რაიმე მნიშვნელოვან ხარვეზე ჩვენ არჩევნების დროს არ შეიძლება ჰქონდეს საუბარი. Და უკვე რამდენჯერმე ითქვა, მათ შორის ეგზიტ პოლებთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ მათ შორის ყველა 4 ეგზიტ პოლს, რომელიც ჩატარდა და მათ აგრეგირებულს ან გაერთიანებულ მონაცემებს, და თუ კი შევხედავთ მათ გაერთიანებულ მონაცემებს, ანუ საშუალო მონაცემს ამ ეგზიტ პოლებიდან, აგრეგირებას თუ გაუკეთებთ, ნახავთ, რომ აქაც ერთ-ერთი ემთხვევა ცესკოს მონაცემები ეგზიტ პოლების მონაცემებს. Ანუ რომ შევაჯამოთ, ყველა ის ბრალდება, რაც ამოყენებული იყო ამ ხუთ საკითხთან დაკავშირებით: ბიულეტენები, ბალანსი, საჩივრები და სხვა ესეთი სტატისტიკა. ყველა ეს ბრალდება არის აბსოლუტური სიყალბე და არანაირად არ ეფუძნება რაიმე მონაცემს. მეორე, რაც შეეხება პარალელურ დათვლას, თუ კი ჩვენ შევხედავთ ამას იმ კორექტირებით, რაც შეეხება ბათილობას და ეგზიტ პოლებს, თუ შევხედავთ, ნახავთ, ერთ-ერთი ემთხვევა წინასწარი კვლევები, ეგზიტ პოლები და პარალელური დათვლა. ამიტომ სასიამოვნოა, რომ ამ ბოლო პერიოდში ჩვენ მოვისმინეთ, რომ არის გარკვეული მზაობა, ასე თქვა, და როგორც ხედავთ, ოპოზიცია ფიქრობს იმაზე, რომ პარლამენტში მიიღოს ეს მანდატი, რომელიც მათ ქართულ ოცნებასთან ერთად მიანიჭა საზოგადოებამ, და ვიმედოვნებთ, რომ ამას გაუსწორებენ თვალს და იმ მანდატს, რომელიც მიიღეს მათ ხალხისგან, მიიღებენ და განახორციელებენ. მადლობა. მოგესალმებით. Მე მინდა შალვას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ მოწურავი პრეზენტაციისთვის, რომელმაც პრაქტიკულად ყველა სპეკულაციას გასცა პასუხი და ყველა იმ არასწორ ინფორმაციას, რაც ამ დღეების განმავლობაში არჩევნების ეგრეთ წოდებული გაყალბების არგუმენტებად სახელდებოდა. მე მხოლოდ ერთ პუნქტს მივაქცევ ყურადღებას: პარალელური დათვლის შედეგად იყო მცირე ცნობილება მხოლოდ ნაცმოძრაობისა და ქართული ოცნების შედეგებთან. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო ბევრი, ჩვენ არაერთხელ, უკვე ორჯერ და შალვას მოუწია მესამედ მიმართვა ამასთან დაკავშირებით, ვთხოვეთ ისვეც, რომ მოეწოდებინა ჩვენთვის მეთოდოლოგიის შესახებ ინფორმაცია და იმ მათქვეს, რომ 1500 უბანზე გადათვალეს, და იმ 1500 უბნის შესახებ ინფორმაცია, რომელთან დადარების შედეგადაც კიდევ უფრო დეტალურად გავერკვეულით. რაშია საქმე, რამ გამოიწვია თუნდაც ის მცირე სხვაობა, თუ ისინი იტყვიან შალვას დღევანდელი პრეზენტაციის შემდეგ, რომ გათვალისწინებული იყო ბათილი ბიულეტენებიც, გამოდის, რომ არც ერთ პარტიას, ეს ჰიპოთეტურად რა თქმა უნდა, არც ერთ პარტიას, არც ერთი პროცენტი და არც ერთი ხმა არ დაკლებია, და ეს მოხდა ნაცმოძრაობის და ქართული ოცნების, რაც უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, ნაცმოძრაობისა და ქართული ოცნების სასარგებლოდ იმ პარტიების ხარჯზე, რომლებმაც ვერ გადალახეს საარჩევნო ბარიერი. რამდენად სერიოზული, ალბათ ამასთან დაკავშირებით საზოგადოება თავის დასკვნას გამოიტანს. ყოველ შემთხვევაში ეს, რა თქმა უნდა, ნახევრად ხუმრობით, ნახევრად ირონიით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაინც საბოლოო დასკვნის გამოტანისთვის გვჭირდება იმ უბნების ჩამონათვალი მათგან, და ძალიან ვთხოვ, რომ ესენი მოგვაწოდონ, დავჯდეთ, გავიაროთ კიდევ ერთხელ, და თქვენ ხედავთ, რომ დღევანდელი პრეზენტაციის თანახმად ოპოზიციის არც ერთ წარმოადგენელს არგუმენტი აღარ დარჩა. კი, ცნობილია ჩვენ სამშობლოში. შესულ სიტყვა და შემდეგში ცოლა პოზიცია ის აბსოლუტურ კონტექსტში არის. შეხვედრა იყო ევროპულ საქართველოში და მათ თქვეს, რომ არც ერთ შემთხვევაში არ მიიღებენ მონაწილეობას არც პარლამენტში, არც მეორე ტურებში, თუ კი არ შესრულდება მათი მოთხოვნები. ერთის მხრივ შეგვიფასოთ,
Colazior biladrom tkvat dges rasats vkhedavt aris opozitsiul spektrshi zalyan didi dabneuloba da martla mepirada jerjerobit ver gaverkvie vin ra ganzkhadebas aketebs isini absoluturat urtiers gamomtskhav ganzkhadebas aketeben teli dges garmelobashi tavad vashadzis ganzkhadebebits gamoritskhavda ertmanis tumsa sanamak shemoidodi 2 tsut dadre mitkhes rom nikaguaramias citirebam დაასრო თავად ვაშადის განცხადებას. Ანუ ჯერ ნიკაგვარემ გააკეთა ციტირა ეს მართლა ასე იყო თუ არა შეიძლება თქვენს მითხრათ. ეს არის თუ არა სწორი ინფორმაცია მე არ ვიცი. როგორც მეუბნებიან 10 წუთით დაასრო ციტირება ნიკაგვარამიამ და ამის შემდეგ გამოქვეყნდა დამატებით ვაშადის განცხადება. აქ რა ხდება არ ვიცი. ისინი ალბათ ერთმანეთში გაერკვიან, გაერკვიონ და თუ მათი მესიჯი ნამდვილად არის კონსტრუქციულობა, ამას ვამბობთ ჩვენ და ამას საუბრობენ ჩვენი უცხოელი პარტნიორებიც. და მე ვფიქრობ რომ ზოგადად რა თქმა უნდა კონსტრუქციულობასთან დაკავშირებით პრობლემები არავის უნდა ქონდეს. ეხლა ისინი თუ ვერ არკვევენ რადიკალურ პოზიციას გაყვნენ, გააგრძელონ დესტრუქციები და თუ უფრო სწორად კონსტრუქციულები გახდნენ, მოდი ჯერ ჩამოყალიბდნენ და საპასუხო შემხვედრი რეაქციას ბუნებრივია იქნება ჩვენი მხრიდან. ზოგადად კონსტრუქციულობას არავინ ეწინააღმდეგება, რადგან ეს პირველ რიგში და არაერთხელ განვაცხადეთ, ჩვენი უცხოელი პარტნიორების მოწოდებაც არის. ზოგადად თავადნაც მოძრაობა, სადაც დიდი არეულობა ხარ, როგორც ხედავთ, შემოვა თუ არა პარლამენტში, ამ ერთ პარტიაზე თუა საუბარი, ეს მე მგონია რომ ესე გადაჭრით სათქმელი კარგია თუ ცუდი, ამის უარყოფითი და დადებით მხარეები შეიძლება ავწონოთ და ბევრი უარყოფითიც ვიპოვოთ და ბევრი დადებითიც ვიპოვოთ. უარყოფითია ის, რომ ნაცმოძრაობა მხოლოდ ხედავთ წლების გამოცდილებაა, ხო, ბოლო 8 წლის გამოცდილება საქმეს კი არ აკეთებს, არამედ დაკავებულია იმით, როგორ შეუშალოს ხელი რაღაცა განვითარების დინამიკას და მათგან საგნობრივი კამათი ჩვენ არ გვინახავს, მხოლოდ რაღაცა რადიკალური ზომები არის ხოლმე პარლამენტში, მათ შორის მიღებული მათი მხრიდან და ყოველთვის რაღაც არეულობის სცენარს გვთავაზობენ ხოლმე. რაც შეეხება დადებით მხარეს, ეს არის რომ ჩვენ არ გამოვშვით ცუდად თუნდაც ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან დემოკრატიისთვის, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი პარტია და რაც უფრო პლურალური იქნება პარლამენტი, მით უკეთესია. ამიტომ გადაჭრით მე როგორც ერთ პოლიტიკოს არ შემიძლია თქმა მათ პარლამენტში შემოსვლაში თუ არ შემოსვლაში, რამდენია პლუსი, რამდენია მინუსი და ამ ბალანსში რომელია უკეთესი. თუმცა ყოველ შემთხვევაში ეს მათი გადასაწყვეტია, მთავარია ჩამოყალიბდნენ. ეხლა დღესაც ხედავთ, ისინი ჩამოყალიბებულები არ არიან. ხო და ამას ვამბობ. არა, ულტიმატუმს ვიყენებთ, ულტიმატუმად და დიალოგისგან მოწოდებას, დიალოგისგან მოწოდებას. როცა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამბობენ, რომ კონსტრუქციულობას, დიალოგს ალტერნატივა არ აქვს, უნებრივია ჩვენ ამას ზოგადად არ ვეწინააღმდეგებით. მაგრამ როდესაც მათ აქვთ ისეთი პირობა, რაც არ გამომდინარეობს ელემენტარული სიმართლიდან, უნებრივია ამას ულტიმატუმად აღვიქვათ. როდესაც ისინი სიცრუით კონკრეტულ შემთხვევაში და შალვამ დღეს ეს კარგად დაამტკიცა, კიდევ ერთხელ ებრძვიან ეგრეთ წოდებულ მათ ამ შემთხვევაში გამოგონილ სიყალბეს და აქედან გამომდინარე რაღაც კონკრეტულ რადიკალურ მოთხოვნებს აყენებენ, ეს რა თქმა უნდა ულტიმატუმია და ულტიმატუმების რეჟიმში დიალოგზე ცოტა ძნელია ხოლმე საუბარი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უდიდეს პატივს ვცემთ ჩვენ დასავლელი პარტნიორების განწყობას, მათ მოწოდებებს და კონსტრუქციულობაზე არასდროს ვამბობთ უარს, არასდროს ვამბობთ დიალოგზე უარს, ოღონდ თავარია რა იქნება ამ დიალოგის შინაარსი და რასთან დაკავშირებით უნდა შედგეს დიალოგი. თავარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზს გასმით, ისინი ჩამოყალიბდნენ დღეს გულწრფელად გეუბნებით, ვერც გავიგე რა უნდათ. ზოგი ამბობს, რომ საპარლამენტო საკანონმდებლო ტრიბუნებიდან, როგორც ჩანს, აქ იგულისხმება აჭარის შემთხვევა, საქართველოს პარლამენტის შემთხვევა, საკანონმდებლო ტრიბუნებიდან უნდა ვილაპარაკოთ სხვადასხვა თემებზე. ზოგი ამბობს, რომ ეს გამორიცხული არ შევდივარ საკანონმდებლო ორგანოში, ჩამოყალიბდნენ და ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენი ადეკვატური პასუხი იქნება, მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან შეთანხმებული. ეს ახალი არ არის და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო როგორც თეოდორის წარმომადგენლებს, აგრეთვე ჩვენი პარტნიორი და მეგობარი, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების ელჩებს და წარმომადგენლებს, რომლებიც პირველივე დღიდან, როდესაც ოპოზიციამ სცადა რადიკალიზაცია მოვლენების,
მოუწოდებენ ყველას და ჩვენც მათ შორის, რომ კონსტრუქციული იყოს დიალოგი, დავждდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან, მათ მოუწოდეს რომ გადავიდნენ სამართლებრივ რეჟიმში და ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენი ოპოზიციის ყველა ფრთა ყოველ შემთხვევაში დღემდე ამ მოწოდებას არ ითვალისწინებდა. Მაგრამ დღეს ნახეთ შედარებით განსხვავებული პოზიციები, შემდეგ თქვენმა კოლეგამ თქვა რომელიღაცამ რაღაც პოზიციის ჩასწორებები და ასე შემდეგ. Ამიტომ თავარია მათ გაერკვიონ ერთმანეთში რა უნდათ, საითმიდიან ისინი ირჩევენ რადიკალიზაციის გზას, თუ ირჩევენ საუბრის დიალოგის გზას, კონსტრუქციულ და სამართლებრივ გზას და ამის შემდეგ ბუნებრივია რაც იქნება ქვეყნისთვის არადამაზიანებელი და არ შეელახავს ქვეყნის საერთაშორისო იმის ნებისმიერ მსგავს თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ. Პირდაპირ ეთერში უსმენდით მამუკა მდინარაძის და შალვა პაპუაშვილის განცხადებებს. Რამდენიმე წუთში კი დაიწყება დღის ქრონიკა. რა იქნება დღეს გადაცემის მთავარი თემა? ამას გურამ ნიკოლაშვილი გვეტყვის. გურამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ქეთი, ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზე, ჩვენ ვისაუბრებთ მეორე ტურისტის მზადებაზე, როგორც ხედავთ მართველი პარტია ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის პროცესის კონსტრუქციული ჩარჩოში წარსამართად, ვისაუბრებთ იმ არეულობაზე, რაც ოპოზიციაში დღეს წარმოიშვა. Am ყველაფერზე ვილაპარაკებთ პარლამენტის უმრავლესობის ის წევრთან და უკვე პარლამენტართან გივი მიქანაძესთან რამდენიმე წუთში ჩვენ ეთერში ვართ. Მადლობა გურამ. დღის ქრონიკა რამდენიმე წუთში დაიწყება. ქრონიკა 17 საათზე კი დღესამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსში ზედახვამდის.